გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, არ გეჩვენებათ, რომ ძალიან დიდ დროს ვუთმობთ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც მშვიდ და დალაგებულ ქვეყანასა და ცხოვრებაში მივესალმებოდით კი არა, იმ ქუჩაზე, სადაც ცხოვრობთ, არ შემოუშვებდით. არა, ახლა სააკაშვილზე არ ვლაპარაკობ. ახლა ვინმე დავით არახამიაზე მინდა გამომახვილოთ თქვენი ყურადღება. თუმცა მეტი რა გამახვილებაა საჭირო, ისედაც როგორც იტყვიან, ყველა ხრელიდან არახამიას გამონათქვამების კომენტირება გამოდის. დიახ, არახამია არის უკრაინის რადის დეპუტატი, ფრაქცია ხალხის მსახურის თავმჯდომარე, მაგრამ მერე რა? რაც უნდა ისილაპარაკოს, რატომ ვაქცევთ ამას ასეთ ყურადღებას? დიახ, ილაპარაკოს ჩვენზე, ენას ძვალი არ აქვს. ხომ გაიგონეთ, რა თქვა, რომ თურმე საქართველოს ევროინტეგრაციაში ხელს უშლის საქართველოს მთავრობა, რადგან ის რუსეთის გავლენის ქვეშ იმყოფება. ხო, ეს თქვა ვინმე არახამიამ და არა ბაიდენმა, არა მაკრონმა, არა შოლცმა. რატომ ეს გონია, რომ არც შოლცი, არც ბაიდენი და არც მაკრონი არ იკადრებდნენ ასეთ კატეგორიულ განცხადებებს? თუმცა დღეს ყველაფერია მოსალოდნელი. უკრაინა სადღეისო ძალიან კარგად რომ ქონოდა საქმე აწყობილი, ანუ არც ომი ყოფილიყო, არც ქვეყნის დანგრევა, არც ამდენი მშვიდობიანი ადამიანის დაღუპვა, მაშინაც არ ექნებოდა უკრაინის რადის დეპუტატს სრულიად სუვერენულ ქვეყანაზე ასეთ დურაკული აზრების თქმის უფლება. ვიწრო წრეში, თავის ფრაქციის სამზარეულოა თუ აბანოში, რაც უნდა ის უქნია და ულაპარაკია, მაგრამ საჯაროდ არა ეს ლამაზი. თუმცა არახამიასგან რა სილამაზეს ვითხოვ? დღეს უკრაინა არასახარბიელო მდგომარეობაშია. დიახ, უკრაინა აუცილებლად მოიგებს ამ ომს, რადგან რუსეთი სრულიად დამნაშავე და აგრესორი ქვეყანაა და აგრესორი ადრე თუ გვიან ყოველთვის აგებს, მაგრამ ქვეყანას უკიდეგანოდ უჭირს, პირველ რიგში უჭირს შეიარაღება, რომელსაც მას დასავლეთი პიპეტით აწვდის, ანუ ძალიან ცოტას. და იმის მაგივრად, რომ ტიპმა ახალი სპონსორები, ახალი დონორები და ახალი იარაღი მოიძიოს, რათა ჩრდილოელი მონსტრი როგორმე მოიგერიოს, ანუ თავისი სახელმწიფოებრივი მოვალეობა შეასრულოს, ის გაუთავებლად ყაყანებს ჩვენი მისამართით. ვითომ გული შესტკივა არახამიას ჩვენზე. დააკვირდით კარგად მისი სახის გამომეტყველებას, განა ასეთი ჰაბიტუსის ადამიანს ვინმეზე შეიძლება გული შესტკიოდეს? მე გარეგნობით რასაკვირველი ადამიანებს არ ვაფასებ, მაგრამ ისიც ვიცი, რომ დროთა განმავლობაში ადამიანის შინაგანი ბუნება მის გარეგნობაზე აისახება. არახამიასნაირი ტიპები თავის დროზე მოსკოვში მეტროების შესასვლელსა და სადგურებში მყავს ნანახი, რომლებიც სამი სათითით ასულელებდნენ ხალხს. არ ვაზვიადებ, მეგობრებო, სუფთა ჟულიკის გამომეტყველება აქვს და ეს კაცი თურმე 2021 წელს უკრაინის ყველაზე გავლენიანი ადამიანების სიაში მოხვდა, თანაც მეოცე ადგილზე. არახამია თუ მეოცეზეა, მე შენია წარმოვიდგინო მე-40-ზე ვინ იქნება. მეასეზე ხომ ლაპარაკით ზედმეტია. მეგობრებო, ის რომ არახამიას ქართული გვარი აქვს, იმას არ ნიშნავს, რომ ის ქართველია. მან ენაც არ იცის და საერთოდ საქართველოსთან მას არავითარი კავშირი არ აქვს. ის უკვე დიდი ხანია უკრაინელია სულითა და ხორცით. ჰოდა ემსახუროს უკრაინას, მაგრამ არა, სულ აქეთ აცეცებს თავის ხუთ კაპიკიანებივით მრგვალ თვალებს. ეტყობა, რაღაც ინტერესები აქვს ჩვენი ქვეყნისადმი და დიდი ეჭვი აქვს, რომ ეს ინტერესები საკმაოდ მერკანტილურია. მოკლედ, მოდი შევეშოთ არახამიას და ჩვენს ცხრებს მივხედოთ. ცხრებზე გამახსენდა, როგორ არის სააკაშვილი, წონაში ხომ არ დაიკლო ისევ იმ არდასაკლებმა? ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კავანდია.